როგორი იქნება საფრანგეთში 17-წლიანი პაუზის შემდეგ სოციალისტების მმართველობა. ახლა დარჩეული ფრანსუა ოლანდი უკვე აცხადებს, რომ მისმა გამარჯვებამ იმედი მთლიანად ევროპას უნდა ჩაუსახოს. აი სახება თუ არა საფრანგეთში სოციალისტი პრეზიდენტის მოსვლა საქართველოზე. ვითარებას ქართველი ექსპერტები და პოლიტიკოსები აფასებენ. საფრანგეთისთვის სარკოზი გუშინდელი დღეა. ახლა მთელი ევროპის ყურადღება სოციალისტ ფრანსუა ოლანდისკენ ამიპყრობილი. კრიზისისა და უმუშევრობის ფონზე სოციალისტების ხელისუფლებაში მოსვლას ფრანგები დიდი იმედით უყურებენ. რა პოზიციას დაიკავებს ახალი პრეზიდენტი საქართველოსთან მიმართებაში? უმრავლესობის წევრი ლაშა თორდია ფრანგული პოლიტიკის ვექტორის სვლას არ ელოდება. ევროპის ქვეყნებში, ზოგადად ცივილიზებულ სამყაროში, საგარეო პოლიტიკა და მიდგომები იმ პრობლემის მიმართაც არის გაფორმებული, ცალკეული ხელშეკრულებები არის დამყარებული, უკვე ძალიან კარგი მეგობრული ურთიერთობები არასდროს რადიკალურად არ იცვლება. პრინციპულ ცვლილებას არც ექსპერტები ვარაუდობენ. სოსოცინცაძის თქმით, მას ახლა ის უფრო აინტერესებს, რა პოზიციას დაიკავებს სოციალისტების ლიდერი რუსეთთან მიმართებაში. პრინციპულ ცვლილებებს რა არ ველოდებით, ესე იგი, და არც არის ეს მოსალოდნელი, ერთადერთი. თუმცა ერთი რამ უნდა ითქვას, რომ მთელ წინა საარჩევნო კამპანიაში საგარეო პოლიტიკურ პრინციპებს შეიძლება ითქვას მეორე ხარისხოვანი როლი ეკუთვნოდა. რესპუბლიკელი ლევან ბერძენიშვილი ფიქრობს, რომ საფრანგეთის პოლიტიკა არა მარტო საქართველოსთან, არამედ მთლიანად ევროპასა და ამერიკასთან მიმართებაში შეიცვლება. არჩევნები საფრანგეთში ისეთ ხასიათს ატარებდა, რომ ყველაფერი უნდა შეიცვალოს და რა თქმა უნდა შეიცვლება საქართველოსთან დამოკიდებულებაც, ევროპასთან დამოკიდებულებაც, ევროზონასთან დამოკიდებულებაც, ევროკავშირთან დამოკიდებულებაც და ამერიკის შეერთებულ შტატებთან დამოკიდებულებაც. სოციალისტ ფრანსუა ოლანდის პოლიტიკური ვექტორის განსაზღვრას ქართველი ექსპერტები 20 მაისისთვის ელოდებიან. სწორედ 20 მაისს ჩიკაგოს სამიტზე გამოჩნდება, თუ რა პოზიცია ექნება ოლანდს საქართველოსთან მიმართებაში.